დღეს არის შაბათი 16 იანuary და საეკლესიო კალენდრი დღეს არის 3 იანuary და დღეს random-იმ წმინდანის შესახება გვეკნება საუბარი ვისი წმინა ნაწილები და კონტაქტური რელიქვიები გაგვაჩნია ახალქალაქში მინდა დავიწყო წმინდა ჟენევიევა თი წმინდა ჟენევიევა 파რიზის ფარველის წმინდანე შელობა გაგიკურძეთ რაღაც ჟღერს ისე მაგრამ აი კალაკი პარიზში ძალიან აი ვალშია შეიძლება ითქოს ამ ადამიანთან აა ნუ აი დაივიწყებ ახლა მოყოლას რა მოხედულობაში რო რაღაც ეცი ის ძალიან სასიხარულო მაგრამ მეორეს ხვი ძალიან სევდიანი ისტორიაა და აი და რომ მოგიყვეთ. ნუ წვენ და ჟენევიას შესახებ აა აა სეგი რამდენიმე წმინდანი არის რომელიც რომელიც აი თიცქრის თანამდებობის აღწერილი როარი ჟენევიევა ცხოვრება აღწერილი 18 წლის მერე სიგარდა ცვალებიდან თუნთ ავტორი ამ ცხოვრების არის ანუ ეს ეძახიან ხო ანონიმური ავტორი არ ვიცით ვინაობა ამის თუმცა თვითონ ამ აღწერილობიდან ანუ ამ ჟენევევას ცხოვრობიდან ჩანს რომ ეს წერალი ძალიან განათლებული იყო ფილოსოფოსი ნაკითხი ისეთი აი პირდაპირ შრეები რაღაც ისეთი ძალიან საინტერესო ეს ლიკითხება პირდაპირ ეს ნაწერში და ასევე წმინდა ჟენევევას შესახებ ვიცი წმინა გრიგოლტორალის მას ყავს მოსხენებული და ნახსენები აქვს მოგიყვებით შემდეგ როდესაც მე ვთ ამის შესაძლებლ ზე და ამის საერთო ცხოვრებას. მოკლედ ჟენევა და იბა და 423 წელს 423 წელს დაიბადა ეს არის ქალაკი რომელსაც ჰქია ნანტერი ნანტერი, კალაკის კალაკი კი არის. პარიზის ყველაზე დიდი გარეუბანია, 11 კილომეტრია პარიზის ცენტრიდან. ნანტერი. აი ნანტერში დაიბადა ჟენევიევა, ქრისტიანის მშობლების ოჯახში, მისი მშობლების სახელებით არის ცნობილი. ეს არის სევერი, მამის სახელად და გერონცია. ესენი იყვნენ ეს ну, შეძლებული ოჯახი იყო, გარკვეული, ესე იგი, დიდი არა, მაგრამ, ну, მიწების ფლობელები იყვნენ და აი ამათ საკუთარ მიწაზე ჟენევევა აძოვებდა ცხورებს. ეს არის ცნობილი პირველი მისი ცხოვრებიდან. შემდეგ, ოდესაც 12 წელი იყო ჟენევევა. ამ ნანტერში ჩამოვიდნენ ძალიან ცნობილი იმ დროის საწარმოება ეს არის წმინდა გერმანი, ოსერის ეპისკოპოსი გერმანოსერელი და კიდევ მოსანერცოთ წმინდა ლუპი ტროას ეპისკოპოსი. ესე იგი, არ ვიცი ეს რაღაცა ესეთი მისტიური قავშირია. ნუ ამ ვერც დავარქმს, მაგრამ აი წინა შაბათს ქონდა წმინდა სტეფანაზე საუბარი და წმინდა სტეფანეს ახაცtriangleleft კავშირია ამ ჟენევასთან. ახოთ გეტყვით ახლა რომ. ესე იგი, წმინდა სტეფანეს პირველ გამოსახლებოსაც რაც გამიგია რა არსებობს, ეს არის წმინდა გერმანეოსერალის მონასტრში მე გაჩვენეთ ეს წმინდა სტეფანეს ხუებით ჩახოლვა, წინაშაბაც, აი გერმანეოსერალის მონასტრიდან არის და შემდეგ ესე მოხდა რომ საბოლოოდ წმინდა ჟენევას მინანათლები წმინდა სტეფანეს ახლობის სტაზარში აღმოჩნდნენ პარიში. ოხ, ხა გადავიდეს პირდაპირ ცხოვრების ხრობაზე. 12-ის იყო ჟენევა, როდესაც მინდა გერმანია სერალი ჩამოვიდა და ეს დედასთან და მომასან ერთად ხალხი უმროვი ხალხი დახვთა. გემი ჩამოვიდა და უმროვი ხალხი დახვთა და გადმოვიდნენ აპირზე. რა თქოღაც აი ამ ხალხში შეემჩნია это сейчас у меня женеваева 12 წლის გოგო და ну არ ვიცი ამასი იყო რაღაც დამურჩეოდა და მევიდა დაوزه ხელი და შულზე აკოცა ბავშ და თქვა რომ ამასო ძალიან დიდი კარგი მომავალი ექნებაო ყოველসব შობლებს ნუ გასახარებოთ და женеваева მას წერაც ઉપასუხა რომ კარგი მომავალიო არიო ოდესაც უფას მიუძღვნილ თავსო და კალკულებას დაემარხაო და აი ჩემთვისო კარგი მომავალი ეს არისო და ნუ ამა ძალიან დიდი სტაბილები მოხდი ნამ გერმანოსერლზე და აქედან წავიდენ ესენი და აძარში ყველანი და ნუ ლოც პარაკლისი გადაიხადეს თუ ილოცეს საღამოს წუხის ლოცვის დრომბოვი და და ჟენევევა მოგვარმოშოლებია ამ გერმანოსერლს და თელი ლოცვის განმავლობაში გერმანოსერლს ხელი ეძო ჟენევევას თავზე ну რომ დამთავრდა ლოცვა მამამი შეხოვა რომ ხვალ მომიყვანეო ეს გოგო თუ შეიძლება შენ შვილია ну ისეディパტივი იყო ხა გერმანოსერელმა რომ ასეთი ყურადღება მიაქცია თანაც როგორც მოგახსენეთ ქრისტიანების ხალხი ხო და მერდოს მიუყანა და რომ მიუყანა გერმანემ მოგიсел გამოსაუბრა და devkit ხარო გუშინო გახსოვს სორა მითხარო ხო ხოდა ჟენებევომ უთხრა რომ მე პირობო მოგეცეო შენцо და უფალსაცო რომ სულიერადაცო და ფიზიკურადაც უბიწება შევინარჩუნებ თალი ცხოვრებაო და ნუ აი ძალიან დიდი სტაბილება მოახתיნა ამ განცხადებამ გერმანეულ სერიალზე და და კიდე ესეთი რაღაცა მოხდა რომ დაი რაღაც დაიხედა coi და დაინახა სადაცაა უბრუნდა მის ფეხთან ეგდო მონეტა ა მონეტა ქრისტეს მონოგრამით ის ის პერო ქრისტეს მონოგრამა ეს პირველი ასოები მსახელის და ყვარის საწესე არ ხოლმე და ნუღა ეს ქრისტეს მონოგრამა ეს ის ის ხს აი ესო თხე ასო და აი მონოგრამის დაინახა რა თქოს მონეტა იყო ეგდოვი და ფილენძის რომაული მონეტა იყო ფული. მოგეთა აი ეს მონეტა დაχεდა და გენევოს რა ეშენ მონები ზეციურმა სასიძომო გამოგიგზავნა შენს საჩוכარიო და აი შეინახეოდა ეს ატარეო და კიდევ უთხრა რომ არ გაჰკარო სამკაული შენს ისერს შენს ყელსო და შენ ციтыпსო იმიტომ რომ сахарებში როგორ წერე ესე იგი სადაც არის შენი სამჯი ქალი შენი გულიო და ფუ schöne міцიერი საუნჯის კgekनेბაო შენი ყურადღებაო მაშინ ზეციურ საუნჯეს ვეღარ შეინარჩუნებო და მოკლედ ესე აკურტხადა წავიდა. ნუ ამის შემდეგ ჟენევევომ ნუ ისედაც ხშირად ეს ოჯახი დადიოდა თაზარში და ჟენევევაც დადიოდა თაზარში, მაგრამ ეხლა ძალიან მოუ ხშირა. ისე რომ პრობლემები შეეწუხეთ და მედამ უთხრა რომამდენისე არული არ არის საჭირო ეკლესიაში მომეხmare მეორნეობაში როგორც მოგახსენეთ წقمსი იყო ჟენევევა ცხრობის და მოკლედ აუგზალა ნუ კი არა აუგზალა ხე საბოლოოდ მაგრამ უთხრა რომ ეს ხშირად ნუ დადიხარო და ამის შემდეგ როდესაც წავიდა თვითონ დედა ჟენევევა გაყვა კიდე ну დილიგოგო 12 წელი صار ხო და აუთხრა ნუ მომყვებიო და დარჩი სახში როგორც გითხარიო და შენებიო მტირილი დაიწყო და უთხრა რომ დედა არ შემილია რომ არ წამოვიდეო მე აუცბოთ უნდა ვიარო და ну ისე განრესხდა ეს დედამისი რომ მოკლექს გაარტყა სახეში გაარტყა და ეტყობა არ ვიცი აი მოკეთხრა მოხდა გეტყვით ესე იგი რომ გაარტყა ეს ქალი დაბრმავდა და აა იმის მაგივრად რომ ესე იგი შეენანებინა ეს არ შეინანა ეს აქციელი მაინც მოკლედ აი ესე გაატარა სიბრმავეში 21 თვე სანამ არ მიხთა ბოლოს იმიტომ რომ ბოლოს მიხთა რამ რამ მოხდა რა რომ ესე იგი ეს ისედა გაახსენდა რომ ამ წვიმა გერმანიამ რო ეს რა რა უთხრა ჟენევიევას და ნუ მოყი საშენ და სანადულში ჩავარდა და გადაצვიტა და შენდობას تخოვა ჟენევიევას დედა. აა და ესეთი რაღაც უთხრა რომ წყალი მომიტანეო, ჭიდან წყალი მომიტანეო და შენო აკურთხე წყალიო, რომ ამით დავიბანო სახელო და წავიდა ჟენევიევა და ისე განიცადა ეს ამბავე როჭი და რომ მოიყო წყალი ამ ჭასთან მოკლედ იტირა ილოცა და იტირა და მოკლედ ამ ჩრმლები პირდაპირ აემ ეწეთებოდა ეწეთებოდა კასრში რითიც მოიტანა და ბოლოს დედის ხონი ჯვარი გადაсахა წყავს და დედამ რო შეისხა სახეზე აი ცოტათი უძნობ ეს გამოუგჯობესთა შედარულობა და შემდეგ მეორეჯერ შენახა მესამეჯერ და მესამეჯერ შეიძლება საერთოდ მოკლედ განიკურნა თლიარად და ნუ ამავდროულად ამავდროულად რა თქმა უნდა ნუ არ ამარტო დაძარში შეარულის უფლებო მიცეს არამედ ისეთი წესი იყო მაშინ ესე იგი მე რად ატემსა urteთა თამონასტრები არსებობდა. არსებობდა ესეთი წესი, რომ ვისაც უნდა და რომ ქალ ესე იგი შეეცირა თავისი მოკლეთ მონ ანუ ჩვენებურად ვთქვა მონაზვნობა ვისაც უნდა და ესეთი პირობა იყო, რომ ესე იგი შფერული უნდა გამსაცაროთ გამოეცხადებინა იმის საფუძველზე რომ მასurada მონასტობა რომ ხალხი დაკويرებოდა ნახეთ მოძყარს სამრეო მრეულის მოძყარს და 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 ეთყობა არ ვიციე არის ყო ამდენი მონასტერი თუ როგორი იყო ჩვენ ამას ხო მერე წავაცდით ასეთ ფაქტს რომ აი ვერღებულა ყველა მსურველს მონასტერში ხო და აქ ესეთი წესი იყო რომ ესე იგი ჯერ უნდა გამოეცხადებინა რო უნდა ამის შემდეგ რაღაც გარკვეულ დროის მერე უფლებას მიცემდნენ რომ განსაკუთრებული ესე იგი თავშეკავებით ეცხოვრა აი ამ ადამიანს ხა კალებსძე ალაპარაკიცირიცა და და ამის შემდეგ უკვე როდესაც დარწმუნდა მრეული მრევლი, აი ესე გვრევლიцვეთდა მას წარმოიდგინეთ, მოцღორე და მრევლი, რომ დარწმუნებული რომ ნამდვილად ნამდვილად ახადმეც გადაцვეთილებამ მიიღებელი, აი ამ შემდეგ ის ესე იგი დებდა ათქმოს, ამო ქალწულების ათქმოს და მას გადასცემდა, აი ეს ვინც ვინც ახ꿰ცავდა მას, გადასცემდა რაღაც მანდილს, ნუ ჩვენობურად რომ ვთქოთ, ეს იყო თავსაფარი მეწამული და აი მეც ამ თავს აფასიკითხებ და რომელიც აღარ უნდა მოეხსნა აღარასოდეს და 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 ნახეთ ბუნდებოდ და სახში სახში უნდა ეცხოვ რა მონაზონს გაიგზალებინა ჩაულობრივი ცხოვრება და და ну ეს пирова ара რომელიც ფრის წინაშე დადო და აი ეს სახში გააგზლებდა მონასტროულად ცხოვრებას. აი ეს იყო აი ესეთი წესი იყო, მაშინ და ჟენევევა ეს ძალიან ეს საფეხურები ძალიან მალეგაი ара. ანუ აი ეს გამშობლების თახმობით გამოაცხადა, შემდეგ უკვე ну ფაქტობრივად ყველა იყო და უკვე როგორ ცხოვრობდა ეს ჟენევევა და ძალიან მალე, رودესაც, رودესაც გადააწდა უკვე. ახსაკვეცი სამი ადამიანი იყო ახსაკვეცი და შეიძლება რა თქმა უნდა ყველაზე პატარა იყო, რა თქმა უნდა. რადგან ყველაზე პატარა იყო, იგი ესე იგი ბოლუში ბოლუში იდგა და رودესაც رودესაც უკვე მივიდნენ ახსაკვეცოთ ეპისკოპოსი მარკელი იყო, ვინც ეს აკუცა შეესრულა და მარკან მო ციგადმოიყვანა და ესეთი რამ უთხრა რომ ეს იგი უფალმა უფალმა შენ დიდი ხარ ნა უკვე მოგანიჭა აი ეს წითელი مندილიო და სინამდვილეში და ახლა გადმოგცემ და გადაცა და ამ შემდეგ მოკლედ ასე გააგრძელა ცხოვრება მაგრამ შემდეგ ასეთი რამ უთხრა э, şimdi aseti ra muhta. Зачислена эпидемия იყო. გავრცელებული და აი эпидеმია იმ იმცხөрპლამ, იმცხөрპლამ შენები ვას შობლები. სევერი და გერონცია. Да. იმის გამარ არისო სულწოვანი. машиндель წესების მიხედვით აუცილებლად მას უნდა დანიშნოთ მეურვე და მას დაინიშნა მეურვე მისი ნატליה რომელიც ცხოვრობდა უკვე განსხვავებულ ადგილას ანუ 파რიზის ცენტრში აი ში ცენტრში სიტე არის კუნძული სენაზე მძინარე სენაზე კუნძული სიტე შიქパイ როგორი გითხრა აი 파რიზის ზუსტად გეოგრაფიული შუა წერტილი რო ავიღოთ აი ეს არის ეს სიტე კონტოლ სიტაზე. აქ არის აქ არის ნოტრდამი ანუ პარიზის ფრჩობლის სტაძარი. აქ არის აი ეს მინდა სტეფანეს სტაძარი, სადაც ხალხ დღეს განისვენებს მისი წმინდა ნათლიები. მოიყოლა 10 ღირშესანიშნაობა ამაზე. ნუ აი ამ შოუცეთში და აქ იყო აქ იყო პატარა სახლი, სადაც ცხოვრობდა ეს ნათლია და აი გადმოვიდა ჟენევა საცხოვრებლად ლუტეცია, ლუტეცია ესაა ქო პარიში ماشي. მართი იყო ეს პარიზი, როგორც ხახა დღეს არის, აი ასეთნაირი პარიზი, რა თქმა უნდა, მაშინარი იყო. პატარა ქალაქი იყო ლუტეცია და აი ლუტეციაში გადმოვიდა საცხოვრებლად და ესეთი შემდეგ ესე რამ დაიმართა აი დამბარო დაეცემ ადამიანს აი ეს აბსოლუტურად დაკარგა გონება სრული უძრავი ნუ ცოცხალი რო იყო ატყობდნენ ყტარი ეგონათ მაგრამ აი მაინც თმქავდა ჯერ და თორე დაასაფოვებდნენ კიდევაც რა ისეთი აბსოლუტურად გათიშული იყო და ამის შემდეგ უწევ სამ დღის მერე გამოვიდა მდგომარეობიდან და და ну, эсეთი რაღაცა თქვა, რომ ანუ ფულს ანგელოზიო მატარებდაო სასუფეველში და მაჩვენებდა მართალი ადამიანების სათა როგორ არიანო და იცით რომ რომ შეიძლება და სო ამის მოყოლაო, აი რომ შემეძლოსა, რომ სიტყვერად ამის გამოცხადო რომ შეიძლება და არ დამიჯერებდი თო, ისეთი რამ, ისეთი საინტერესო რაღაც ნახეთო. Ну, э, ესე იგი 15 წლის ასაკიდან უკვე ფაქტურად აა ისე იგი ის უკვე ძალიან ძალიან თანდათან უკვე განსაკუთრებით ამ მომის შემდეგ აა ესე იგი მეინიჯა რაღაცა აღმოაჩდა ძინას წარმოდწოლების და და კიდევ სნეულების გამოცნობის უნარი მეინიჯა აა შეიძლება ძალიან კაცრად ცხოვრობდა ხუჩაბაც და კვიროს ჭამდა მხოლოდ საწმელს, მისის საწმელი იყო, ქერის პური და კიდე აი ეს მარცვლეული, რომელსაც ხარშავდა და სცენარულ ზეციყენებდა მხოლოდ საწმელოთ. და მხოლოდ 50 წელს იყო, ოდესაც ეპისკოპოსის ქურთხებით მრჩილებით პირველად გასინჯარ ზედა აა რ ზედა თევზი. შემდეგ ყოველდღე ლოცულობდა და და ყოველდღე დიტრანსლუტულობდა და ლოცულობდა წრემলিত, ესე იგი ეს წრემლი ძალიან მნიშვნელოვანი აა ეს მსხოვებაში ეს თემა საერთოდ მე კიდევ ნახავთ. შემდეგ შაბათიდან კვირაროთენდებოდა ღამეს ლოცვაში ათენებდა მთლიანად და გარდა ამისა კიდევ აა ათლისღების წესს სწავლის შემდეგ იკეტებოდა თავის ოთახში და არ გამოდიოდა ოთახიდან დიდ ხუთ შაბათამდე საერთოდ და ესე ლოცვაში ატარებდა ესე იგი დროს და და ნუ რა ვიცი ეს ხალხი რა ცოტა უცნაურია ეს აა თვითონ ალトゥს ასე იყო აი წმინდა ნამდვილი წმინდანი ცხოვრობს აი გასწავლებს ახცენს ნაი მეტი რა უნდა იყოს და მოკლედ გაუცელს ხმები ამ ჩვენებს რომ ეს არის მატყუარა რომ სინამდვილეში არ ლოცულობს ესე იგი ჩვენ გვათყუებს რომ ლოცულობს თვალთმაქცია და ნუ მოკლეთ რაღაცა თანდათანობით გაიზარდა ეს უღელვება ესე იგი რა ერთი ვისрас თხოვდა ესენევე თავისთვის იყო ნუ ხარ კი არ ნუ მოკლეთ რაღაცა აღიერებას კი არ თხოვდა ხალხისგან და ესეთი ხმები გააორჩელეს და ისე მختارო ჩამოვიდა აი სწორედ ისევ კიდევ ერთხელ ჩამოვიდა პარიში წმინდა გერმანელ სერელი და წმინდა გერმანეს იმტუჩივე ვიღაცება კესკეთის ყოფელება მე მე ახარებს რომ აი ჟენევიევა აღმშთარო, ატყო არა და არlocalPosition და რაღაც და ყოველს გასასკუც გასაკვიროთ გერმონე უსერელმო პირდაპირ ჟენევიევას სახსმეაშურა და დააკაკუნა ჩაკეტილი იყო ჟენევიევას სახში ჩა გააღებინა მოკლედ კარები და რომ გააღო კარები და რომ შევიდა შიგნით ესე იგი იატაკი იყო სველი ჟენევის სამრმლებისგან ლოცვის დროს იმდენს წიროდა ხოლმე და ესე იგი ეს ხალხი შემოიყარა და აჩვენა ეს სამრმლები და უთხრა რომ ეს არისო წმინდანიო და მოიქეცით როგორც წმინდასო და ნუ ჟამ გერმონეოსს რო ძალიან დიდი ავტორიტეტი ჰქონდა საერთოდ ხალხში და ნუ ამან ძალიან მნიშვნელოვანი მოკリット დაწყნარდნენ ისინი როგორც იქნათ დაწყნარდნენ და შენები ვინ واس გი ასეთ რამ განუწოსა ესე იგი უთხრა რომ დანიშნა ჩააბარა ყველა ის ადამიანი ყველა ის ახალგაზრდა ქალ ახალგაზრდა ნუ მოკლეთ ქალი რომელიც გადაצვიტოდა რომ უბიწოთა ცხورا და გადაצვიტოდა რომ მონაზონი გამختار იყო ის ყველა ასეთ ადამიანზე მეურეობა ჩააბარა ჟენევიევას და ამ ქალებს შორის ხოთაშორის მოკლედ წინასწარ გავусრებ მოვლენებს მეფე ჰლოდვიგი იყო ფრანკების მეფე იმ დროს და მეფე ჰლოდვიგის ქალიშვილი და ძაც სწორედ ესე იგი აი ამ ქალ ქალწულების სიაში აღმოჩდნენ. აა შემდეგ აა შემდეგ ეს განსაკუთრებით არის ხაზგასმული ჟენევევას დამოკიდებულება წმინდანების მემართ განსაკუთრებით ა შორი ახლოს სადაც ის ცხოვრობდა იყო აი ეს როგორც მოგახსენეთ ეს მონმარტრი და მონმარტრეს ნიშნავს მოწამეების თას და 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 წმინდა დიონისეს სტაზარი. ნუ აქ ერთი მომენტია რაც უნდა გითხრათ, რომ არ არის სხვათა შორის დღემდე არ არის დაძგენილი ვინ დიონისესია ლაპარაკი. ნუ აქა ხდება აღრევა ვიუნიშე არეო პაგალეს რომელიც გადაგებდა ესე იგი პარიში ცნობილი ფაქტია თუ არი კიდე სხვა დიონისე იყო რომელიც იყო პარიზის პირველი ეპისკოპოსი ნუ ეს თაღი ისტორია ეს არის ძალიან ცნობილი ისტორია ჩვენアドレス გვისაუბრე აი მსგავს შემთხვევა ზოგიც თავს აჭრიან მოწამეს და ის თავის თავს იღებს ყოველ შემთხვევაში აი ეს მონმარტრი ეს არის რომ აემ ტაძარში დიონისე არეოპაგელმა ფეხით გაიარა და აემ ტაძარამდე მიიტანა ეს თავისი თავი და сенდეგის იქ აღესრულა ბოლოს აბოლოთ. ნუ მოკლედ ეს ხშირა დადიოდა ამ სენდენიესე ქვია ამ ადგილს ხესაც აი ამ სენდენში და დიონისე არისოპაგელსთან და თაყონს ნუ ხვაწმindanებსაც აქ ხვაწმindanებიც გვडले პრესვიტერი რუსტიკოსი იყო და დასაფლავებული და არქიდიაკონი ელეფთერი და не ძალიან ганечтида, რომ აქ არ იყო შესაბამისი тазари, а აქ არ იყო ისეთი როგორიც უნდა ყოფილიყო, რაღაცა, ну, вот эти, нагиба байყო, рагас моклет шеухედაве, ра, это вот так вот, да. Моклет ძალიან тхоуда. ჟენევევა ეპისკოპოსს და კიდევ ღუდლებს განსაკუთრებულად ღუდლებს რომ აეშენებინათ, აქ უნდა აშენდეს სტაძარი. მოიწიხთა და ეს გულები უნდა გდერო, რიცი უნდა აშენდეს ეს სტაძარი არფული იყო, ხარც არაფერი, რას თავარია. ჩვენ არა გვაქვს ჩვენ ხარაში არ მოიპოვებ კირი. კირი რომთან შენდება, საერთოდ როგორც ამშენებლო მასალა არა გვაქვს და ჟენევევა უთხრა რომ იცით რა ეს ხო კონძოსარია სანდა ნა ნუ ეს პარაზის შო გულში ეს არის სამ დინარას ანაზღაურება კონტროლი და ხიძე გადადითო და აი რასაც გაიგონებთ თქვენ იყურეთო მე რო თუ შეიძლება მითხარეთო და ნუ ეს გაუკნებულება ეს მაგრამ ნუ коеიცოდენ რომ შეიძლება თმინდანე იყოს და გადავიდნენ ხიძე და მართლაც ორი გორის ორი წقمსები გორების წقمსები უნდა ორი და რაცა ესეთი საინტერესო დეტალებია ცნობილი ამჟამინდელ მსხვილებს. მოკლედ ესე იგი საუბრობდნენ, რომ აღმოჩენდა რომ აღმოაჩინე აქ შეიძლება ხოსა 2 2 მო დიდი ურმო. სადაცო როგორც შანსი იწვებუნდაო, და კირია უამრავია და კირის გამოწვა შეიძლებაო და თავისთვის laparacold. ესენი გაუგნებულები, გახარებულები დაbrunden ჟენევას უთხრეს რომ აი მართლაც ესე იგი აღმოჩნდა ეს ნუგლე ინდენ კირი ეკნებოთ რამდენიც საჭიროა და ნუ აი ჟენევემ ამ რა თქმა უნდა გაიხარა ილოცა იტირა ისევე როგორც აკეთებდა ხოლმე ყოველთვის და შემდეგ შემდეგ გამოაცხადა პარიში მაშინ პარიში და ფაქტულად ლამის ოჯახი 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 არა და შეაგროვა და უთხრა რომ აი აზრისთვის პოლიტიკური ხალხი ძალიან ენდობოდა ამ ჟენებოს და ვისაც რა შეეძლო აი გაიყო ბოლომდე ხალხმა და მოკლედ ჟენებო შეაგროვა შეაგროვა ტაძრისთვის საჭირო თანხა წარმოიქმენდა და აშენდა და რა რაუნდოდა ჟენევას. მოკლედ აშენდა ეს ტაძარი, აი ამ წმინდა დიონისეს ბაზილიკა არის აი ამ საფლავზე. ეს განხდოდა აშენდა ეს ტაძარი. ნუ შემდეგი ბაზილიკა მოკლედ ეს სენდენი. შემდეგი თემა ჟენევა სწორებას ეს არის უკვე ეს არის უკვე ფაქტიურად ну ეს არის ჟენევა მომხდარს ეს რაღაც აუცვარეს იყო რომ ესეთი წესი იყო რომ სახში აგძლებდა მონაზონებს ცხოვრობას ანუ ფაქტიურად ინტეგრირებული იყო მოსახლეობაში და ამ თავისი ხალხის გაჭიროებით ამ ყოველდღიურობით თუნთხავდა და ცხოვრობდა და შემდეგ ესეთი რამოხდა რომ ეს არის 451 წელი რომ ეს იგი ატილა ეს არის ატილა ეს არის ჰუნების ბელადი და ეს ატილა მოადგა მოკლედ საფრანგეთში შემოიჭრა ფრანკებე არიან ჯერ ესენი ესექქია თამთა მოკლედ შემოიჭრა ეს ატილა ესე იგი ნუ ხეცები არიან ხა ეს ჰუნები ავებულები და მოკლედ ახხრებენ ყველაფერს და მოიწევენ და მოკლედ გამოწადებული აქვს ამ ატილას რომ ორლიანი მისი მიზანიერი ორლიანი უნდა იყოს და და ორლიანში 파리시ს გავלית მიდის მოკლედ ეს ატილა და უახლოვდება ამ 파रिसთან ნუ ამ 파रिसში არის საშინაელი პანიკა და ეს ხალხი ნუ აა დაუცველები არიან აბსოლუტურად და ნუ საშინაელებად ერდებოდა მოკლედ ეს იგი გამოაქვს ეს ბარგის ახლებიდან და იძახიან რომ მოკლედ უნდა წავიდენ სადღაც რომ გაეშორდნენ ამ 파रिस და ჟენევეო მასteri რაღაცა უთხრა რომ არ შეიძლება არ არის სწორება არისდან წასვლა იმიტომ რომ სწორედ 파რიზი გადარჩება და სადაც თქვენ მიდიხართ იმ ადგილს აოხრებს ატილა და ნუ როგორ რაღაც როგორ ყაც მოახერხა და ქალები ესე იგი დიდგვაროვნების სოლები და ნუ ისეთი თირითადი ქალები ვინც გადაწყვეტილების მიღები იყვნენ ესენი დაითანხმა და ვილოცოთო და გაახსენა ბიბლიური ისტორია, იუდითის ისტორია, ესთერის ისტორია. აი როგორც იუდითმა და ესთერმა გადაარჩინეს ქვეყანაო თავის როზეს თოლი აქთმის ციგნებია და ძალიან საინტერესოა. შორს თუ წაიკითხავ, ძალიან კარგი იქნება და მოგლოდს დაიწეს ამათმა ლოცვა. ამაზე ეს ქმრები ამათი ამ ქალების ქმრები გაგждენ ესე იგიო, ეს ვინარიო, ეს მოსყიდულიაო, ეს მოკლედ ეს ის ის ისო არსებს ეს რაღაცაა ესეთი უნდობლობა წილის წამება რაღაც ყველაფერი და mosqituli qavo ego kunevs mosqituli qavtoda amito guevnebao chveni dakhotsva undao magaso raels laparakopso da magaso chvenua chvenebto gam ვაგე ვხობ შეხებით არა ჩასახოლეო და მოკリット გამოიყვან ესე შენებება გამოათრიეს და გადაწყვეტილი აქვს რომ უნდა მოკლან უბრალოდ ვერ მოილაპარაკეს როგორ ხებით ჩახოლონ თუ როგორ მოკლან მოკლეთ და ამ დროს ამ დროს ესე იგი ესე ისევ ესე იგი სასწაულებრივად რატომღაც სედულიუსი ქვია არქიდიაკონი სედულიუსი გერმონიოსარალის დიაკონი გამოჩნდა საიდანღაც galaxy და sedulius მოთქვა რომ მე გამაგზავნა germaneus erelmao და ამასობაში germaneus ereli გარდაიცვალა თან ხოდა მოკლედ აი სიკტილის წინ დამებარაო და მე მოვედიო რომ ეს თქვენ გადმოგცეთო რომ ჟენევევას უნდა ენდოთ ყველა ფერშეო ჟენევევა არის წმინდანიო და დაუჯერეთ და გადაგარჩენთო ჟენევევაო და და საჩუქარი გადაცა გერმანეოსერელის ახალეთ აი ეს იყო იმესამე ესეთი გამოჩენა და ჩარევა გერმანეოსერელის ჟენევევას ხორბაშში ჟენევევა რომელიც იყო მისის სულიერიშვილი რომელიც მისგან სულიერჩევებს იღებდა და მოკლედ აი ესეთ დrosca გამუჭდათ. უფრო გერმანეოსერელმა ჟენევიევა კი არ გადაარჩინა, 파რიზი გადაარჩინა ფაქტიურად. და მანქინეს იგი საათმა დაუჩოქეს, დაიჯერეს, ილოცეს და ну, alors commande. მოختასასწაული რატოღაც აი gaugebar imisis gamo atilam gadaqvitaro orleanში რაღაც ხალხი ძიჩასულიყო და პარიზგვერდიაო ვარ ამაგათომ მე მე რეგა უსწორდები ვამარიზელებსო და მოკლედ ჩავიდა იმაში და არა მარტო ორლეანში ჩავიდა ესე იგი ბულო მისი ის იყო რომის აღება უნდა და ატილას და რომს შემო შემოარტყал ყა რომ შემოერტყა და იქაც ჩვენ ამაზე გისაუბრია წმინდა პაპი იყო რომის პაპი ლევი რომელიც გამოვიდა ატილასთან სალაპარაკო და ესე იგი ატილამ აკრიფა ეს ჯარი და წავიდა უკან გატრეალდა და როგითხრა რატო რა იყო ეს მოხს უკაც გამოვიდა რაღაცა რა გითხრა ასეთია და იმა რა მითხრაო უკანო ისეთ იმურის ხანასახის ის იყო მედარე ეთგაო და ისეთი დიდი იყო რომ გაგანადგურებდო სულ აი ესეთი ის იყო და მოკლედ ძალიან შემეშინდაოდა წამოედიო და მოკლედ ესე გადარჩა ეს ხარედა რომ წავიდა ეს ატილა ერთის წილის მერე აპირებდა ისევ გამონлашკრებას اكيد ქენ ფრანკების მოclientX და დაყ Probab ამდოდა ამ ხარის და და რაღაცა საშინელი ესეთი რაღაც ნეოლოგიება შეეყარა და ესე უსეამოთ რაღაცა მოკლედ ესე უსახელოთ მოკლედ ასე რომ ვთქვა უსახელოთ გარდაიცვალა ეს ატილა და გადარჩა მოკლედ ეს ხალხი ახრო ახრებას. Ну, შემდეგი თემა არის ესე იგი ჰილდერგი, ჰილдриგი, ჰილдриგი იყო франკების მეფე და ვიშიშული იყო კлодვიგი. რომელ მათ ფაქტურად ამათმა ამათმა დინასტიამ დაიფყრეს მთელი საფრანგეთი франკები, франკების მეფე გახდა მოკლედ ეს კлод ვიგი და და მამა მისი ძალიან დიდ პატივს წემდა ჟენევას. მაგრამ კлод ვიგი კიდე უფრო მეტ პატივს წემდა და მიუხედავად ამისა, ნუ ამისი მიზანი არ იმპერიის გაერთიანება, франკების უნდა შექმნას франკების სამეფო და რა თქმა უნდა 파რიზი ერთ-ერთი ცენტრალური ადგილია რომელიც ის და შემოარტყა 파რის ალყა თუმცა როგორც მოგახერს უზენა ჟენევას მივართ აბსოლუტურად ნუ ესეთი და მოკი მიუხედავად იმისა რომ წარმართია თვითონ არ არის ქრისტიანი დიდი პატევის შემაქ ხუთ წლიანი არ ყალყა ხალხი მოხტა ეს 파რიზი და ნუ რა საშინელი სიმშილი და საშინელი განგამძინוארებს მოკლეს ხალხი ხოცება სიმშილით эпидемия, лагаса да, моклет женевэвом, эсэти гадаццветелэба меего, ро исэв шеагрова, рац иго сашёлеба да 15 15 туарцдеби гэми, ара 11 гэми, 11 гэми гаэморта паризден женевэва, гаэмгзавра титон, ро схом хареши чауидес, ро ну пури да ещёос моклет эс აა პროდუქტი მოკლედ ესე იგი ყველა, ну, რაც შეიძლება, რომ ხალხი შიმშილისგან გადაარჩინოს. ესე იგი, ხა მე ამ შემთხვევაში მე ვერ მოგიყვებით, მაგრამ რომ მოგიყვეთ თქვენ ორ მომისმეთ, ესე არის საქმე. რა რა არის აღწერილი ჟენევის ხორვაში? რამდენის ასავლემ აღთენ აი ამ მოგზაურობის დროს და рис ფასად შეაგროვა მოკლედ ეს. 11 გემი გააოსო მოკლედ გაახსოვს, სანოაგით, პურით და სხვა სანოაგით და ბрунდება. ბрунდება და ფსენა, ნუ იქ იცით ეს პინარები, ვებერტალამდინარეა და ბрунდება და გზაში რაღაცა შეშინებული ხარი ამოვარდა, ისეთი რომ მოკლედ ეს გემები შეაჯеха ხებს და გარდა ამისა, წყალქვეშა ლოდებს და მოკლედ გადახრილია უკვე ისეთი, ისეთი გადახრილია ეს გემები, რომ უკვე წყალში შედის გემში გვერდიდან. ტრალში შედის და ნუ დაიღუპოს ეს ყოლაფერი და დაიჩოქა ჟენევებამ და ევედრება უფავს იქ ნახსენები არის ვესუს ესეთი ღྡელი რომელიც ნუ ძალიან შეშინებულია რომ ესე იგი იღუპება რა ფაქტით ყოლაფერი და ჟენევებამ ელოცა და უფალმა ისმინა ჟენევებას ლოცვა და მოკリット ჩაცხრა ეს რაღაც და გასწორდა ეს ქემები და და ეს დადის და მოკლედ ესე ფსამული სიტყვებია უფალი ნათელ ჩემდა და მაცხოვარ ჩემდა ვისამეშინოდეს და აი ამ სიტყვებს იმეორებს მოკლედ ესეთი სურათი და დაბრუნდნენ ისინი და მოკლედ ჩამოიწანეს ეს სანოაგე და ამოისუნდქა ხალხმა რა თქმა უნდა დარიგებაც არის ყო ადვილი და ჟენებებს აეს როგორც მოგახსენეთ ეს მონაზვნები თუ სამონაზვნეები moglate steli lashkari qavs tavs da amati sashualebis mogt atchops am purs ugegbs და ესენი რომ მოდიან ხოლმე საღამო და აცხობენ პურს, დილით რომ მოდიან, უნდა დაარიგონ, აკლიან პურს, რაღაცა, ესე იგი, იმდენი არ არის, რამდენიც დატოვეს და ნუ ვერ გაიგეს ჯერ ახლა საქმე. მე მე ნახეს რომ ვიღაცაი ყველაზე გაჭირવેული და ყველაზე ღარიბი ხალხი ვინც იყო, ნუ ესეთი აი პარდაიმი. მოგეთესენი პური دادიან დილაობით ხალხში, წხელი პურებით და ნახარებობები და მიხთერო ჟენევევა. გენევევა ურიგებს ურიგოთ ესე რომ თქვა და პირველ რიგში სწორედ იმ გაჭირობულ გაჭირობულ ადამიანებს. მოკლედ აა ესე იგი უმ्रोსასწაულს აღწანს ეს გენევევა გარდა ამისა და გარდა ამისა არის მეოخي ანუ ესე კომაგი, კომაგი ტყების ხა ის უმის პერიოდებია და უმის პერიოდია, ომები არის, სხვადასხვა ომები და მოკლედ არიან ავატყოფები, ესე იგი წვეები, პატიმრები, მოკლედ ამat ყოველას ყოველას შენევება, ესე იგი ფარველობს და ძალიან დიდი პატევისები, წარგבלობს, ძალიან ამკაცრ სხვათავშორის ეს ის პერიოდია, ეს მეოთხე საუკუნის ბოლო ფულს მეხტესა უკონს ბოლოა მეექსეს დასაცყიsia და ну ай царმართი царმართებიც კი მკაცრი ესეთი ვრისხანა царმართებიც კი აი ვერ ვერაფერს ჟენებევას ვარს ვერევნებიან ესეთი კალბატონია და მოკლეთ ყველას ეხმარება და ბოლოს უკვე გადავდივარ შემდეგ თემაზე ჟენებევას ხოვრაში ეს არის აი მე სხვა რაღაცა ზيرთა გუბალურ რაღაცებს გიყვებით, აი товар რაღაცებს, რომელ მათ ფაქტიურად საფრანგეთის ისტორიაზე და პარიზის ისტორიაზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და და შემდეგი თემა ეს არის ჩვენ ადრე გისაუბრია ამ შესახებ, რომ ეს ფრანკები ნაძირითადად, ანუ ესე იგი ვესტგოტები უფრო სწორად არიან, ძირითადად არიუზის, არიუზის ამწვალებლების ქვეშ არიან და და ნუ ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს საერთოდ სახელმწიფოზე, ადამიანების ასვლრობაზე და მოკლედ ესე იგი ეს არის მთავარი პრობლემა, ხო, ამ ამწუთას უკვე ესე იგი მთავარი პრობლემა და რემი რემი გიემი არის რეიმსის ეპისკოპოსი და ეს რემიგიემი და ჟენევიევა ძალიან ბურსლოცულობენ იმისათვის, რომ კлодვიგი მეფე ფრანკების მეფემ მოექცეს. მოექცეს ჭეშმარიტ წარწმნობაზე, იმიტომ, რომ ნუ ფაქტურად ამ ადამიანზე არ დამკითებული მომავალი უკვე ქვეყნის და ილოცეს და მოკლეთ 1000, უბრალოდ 1493 წელია და გადაწクイ და კლოდვიგმა რო ცოლი მოიყვანოს ბურგუნდიის მეფის ქალიშვილი კლოდილდა მოყავს სოლად და ღმერთმა შეისმინა ჟენევევას და ამ ეპისკოპოსის რემი რემიგიემის რემიჰიემი რემიგიემს ლოცვა და მოყავს მართლმადიდებელი ციოლი კლოცილ და რომელიც ბურგუნდიის მეფის ქალიშვილია, როგორც მოგახსენეთ, მაგრამ ოჯახში ერთადერთი მართლმადიდებელია ეს კლოცილ და ყველანი არიანელები არიან ამოჯახში და ეს კლოცილ და მოყავს ცოლად. ხოთ ეს ისეთი გზნებარე გზნებარე ქრისტიანია მართლმადიდებელი და რა თქმა უნდა ეს კლოცილ და მე მის გამ როგორც მოგახსენოთ კოდვიგი ძალიან დიდ პატივს სცემს ჟენევიევას და მოკリット კლოციлда და ჟენევიევა ძალიან დამეგობრდებიან და აი ამ მეგობრობამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა უკვე ფაქტობრივად მოვლენების განვითარებაზე და საფრანგეთის მომავალ ისტორიაზე. კლოდვიკი ნუ უყურს ძალიან მართლა ეს თავისოლეს, კარგი პიროვნებაა, მოკლედ როგორც მოგახსენეთ და ნებართვას აძლევს თავის მეუღლეს, რომ ესე იგი შვილები მონათლოს ქრისტიანულად, ნუ მართმადიდებლურად. და და მიუხედავა და ამისა რაღაცაშინელი რაღაცა მოხდა, შვილი დაიღუპა თო ფოსი შვილი, რამაც ძალიან დააბრკოლა ეს კლოდვიკი, რომ აი რა ხო ყოველაფერს ვაკეთებო და კოლეტრატონ მომტარიყო ჩემი შვილიო და ამან ძალიან შეაფერხა ეს საწონულებაში მაგრამ სამაგეროთ მეორე შვილი კლოდომერი მოკლედ ისიც სასექტილოსენეთიყო და დაბადებული და აი ამ ჟენევიოსთან ამ ყოველსულსვით გადარჩა და ამან მოხティნა ძალიან დიდი შტაბისტილება კლოდვიგზე და კათაცვეტა კლოდვიგმა რო მოინათლოს ეს წარმართი კლოდვიგი და მართლაც ეს რემი გემი ეპისკოპოსი მართავს უკაცრავად მაგრამ 나타lავს am Coldwiks ამ შემდეგ უკვე სრულებით strconver-დან მიიცარდა მოვლენები კლოდუგის მომარცხმ მონათლის შემდეგ ამ რემიგიემის რჩევით კლოდგი იწევს საეკლესიო კრებაზე ფე იწევს საეკლესიო კრებაზე სადაც განხილული არის ეს ძირითადი აფსარებლობის საკითხები და და ეს დაადგენს რომ მის ქვეყანაში უნდა იყოს თავარი ერთადერთი საერთოობა ეს უნდა იყოს მართმადებლობა და განდევნიან ასე იგი ამ მარიანელებს და ამანაც თქმა უნდა ძალიან დიდი ნუ უერთ ჯერ საბოლოო თარი დამარცხებული იმიტომ რომ ალარიხემი ალარიხომი ალარიხომი ესე ქვია ამ მარიანელების ან ვეჟგოთების მეფე ის არის და მოკლედ ეს აკვიტანიაში და პუატა პუატაში არის გამაგრებული და გარდაუვალია ამათი შეჯახება ესე რომ ვთქვა ამ კლოდვიგის და ამ ალარიხომის და ეს უკვე ლოცულობს ბევრს და ჟენევევა ეს თრამესეუნება რომ რომ გამოყოს შუაუგუ პარეში ადგილი და ნუ აი ხო ესეთი ძალიან საინტერესოა ყველაფერი აღწერილი ხომ მე ძალიან ვამოკლებ ძალიან მოკლედ გიყვებით მე ხედავთ იმისა რომ ესეთი წელი საინტერესო ამბავია და ეს კლოდვიგი ეს ისრაამის აიონებს ჟენევევას რომ პირობას გაძლევო უთხრა რომ თუ მე და გამარჯვებული დავბუნდები აუცილებლად ავაშენებ და ჟენევევამ გადაწყეტა რომ ეს იყოს პეტრეს და პავლესი მოციქულთა თავთა პეტრესი და პავლეს ტაძარი იმიტომ რომ უნდა რომ პარიზის შეავედროს მოციქულებს მოციქულთა თავს პეტრესა და პავლეს და ისპირდაoverline თუ გამარჯვებული დავბუნდები რომ ამ დიდ ტაძარს ააშენებს და ა რაღაცა შინაგან ეხმაევნება რომ არა სანამ წავა საომრად მანამდე უნდა დაიწყოს და მართლაც გამოყობს ამ მიწას და დაიწებს ამ ტაძრის შენებლობა საფუძولز ჩაოღროს ამ ტაძარს ან სანამ წავა საომრად და მიდის შემდეგ აომრად და იმარჯვებს იმარჯვებს და ამარცხებს ამ ალარიხომს და ესე იგი ეს არის ამ ბორცვს ლევკოტი ლევკოტიუსის ბორსი ბორცუ ეწოდება და ბრუნდება და ესე იგი ჯერティ. საფრანგეთს გაწმინდავ სამარიანალებისგან და საფრანგეთი ხდება მო. ნუ მართლმადებელს ვამბობთ ماشي კი არისო ჯერ ეს მართლმადებლობა და ეს გაყოფილი. ნუ აი ერთიანი და საეკლესიო, ანუ კათოლიკე, ანუ საყოვлтаო. აი ესე იგი ამეკლესიის წევრი რომელთა ჩვენ ფრანც და ყოლანი, მაშინ ერთ ამერტი ეკლესიის სწორები ყოფთ, არიოზი იყო, ერთ-ერთი პირولინს განცხეთქილება შემოიტანა ეკლესიაში. და მეレკი იყო ეს განცხეთქილება. მოკლედ, მიწקס აგძლებს ამ ტაძრის მშენებლობას, მაგრამ ახლა და ამის შემდეგ კიდევ ერთ კრებას მოიწევს ორლეანში საეკლესიო კრებას და საბოლოოდ დაადგენს მოკლედ ეს ფრანკების ქვეყანა არის ქრისტიანული მართლმადიდური ქვეყანა და და აგძელებს ამ ტაძრის შენებლობას და ამასობაში მეფე კავთუკი გარდაიცვლება. გარდაიცვლება და ამ დაუსრულებელ ჯერ ბოლომდე არ გასრულებულ ტაძარში დაასაფლავებენ და რა სულ რამდენიმე კვირა იწოცხლებს ამის შემდეგ თითონ ჟენევია და დაგესრულება ეს სწორედ ღვანძილ დღეს 3 იანვარს ეს არის 512 წელი 99 წლის ასაკში აღესრულება ჟენეવામાં და ამასაც მთავარი საკურთხევლის ქვეშ სადაც ჩენდება ეს ტაძარი არის ინის ქვეით არის ძველი sarkofa sarkofa კი არა როგორ ვთქვა აყлдаმა რაღაც ესე იგი მის ქვეშთან იმაყлдаმაში ასაფლავებენ პਿੰდა ჟენევიევას დედოფალი კლოტილდა და ამთავრებს ესე იგი ამ ტაძრის გაასრულებს ბოლონდე და ბოლოს ესე იგი თვითონაც титонац იქშიგნით ესე იგი აღესრულ და დასაფლავდება და შემდეგ ესე რომ ვთქვათ ну ჟენევევოს თაყვანისემა машинვეი წቀება გარდაცვალებიდან იმიტომ რომ ну ამrawValueს ასწავლ ხდება და ესე რომ ვთქვათ მადლიერმა შთამომავლობა მაგონდა ეს ხა ცოტა მერე გეტყვით ეს შთამომავლობის მადლიერება რა როგორი როგორი ცვალებადია ხოდა ის ჩვენ გვეხება და იმითო ვამზადებ მოკლედ ამ სიტყვებს რაც უნდა გითხრა. მოკლედ მადლიერმა შეთამავლობამ პეტრე პავლეს სახელი გადაარქვა, თაზარს და ჟენევიევას სახელი დაარქვა და ამ თაზარს ეწოდა მითა ჟენევიევას თაზარი და ამ ბორცს ეწოდა ჟენევიევას ბორცი და მოკლედ გარდა ამისა, რა მადლიერია ეს თავმალობა. გარდა ამისა, შენევევა აგრძელებს, მოკლედ ესე იგი ეხმარება ამ ხალხს ყველანაირად. თუ ვინმე რაიმე პრობლემა აქვს, მოდის ამ შენევევას აკლამასთან, მოდის ამ ტაზარში, ლოცულობს და ესე იგი საყოვლთაო თაყვანისცემა გავრცელდა მაშინვე, სხვა შეხურის წინonedDateTime შერაცხის ერთ-ერთი ნიშანე, რვა ნიშანე არსებულს, ერთ-ერთი არის საყოვლთაო თაყვანისცემა და ამ შემთხვევაში ჟენევევასთანそれთ გვაქვს საყოვლთაო თაყვანისცემა ერთ-ერთი თავარი ნიშან იმისი წმინდის, ну, ხალხი როგორ აღიქ옴ს და და დაიწეს ესე იგი წმინდა ჟენევევას აზრების მნიშვნელობა. პირველ რიგში იქ სადაც იგი ხშირად დადიოდა, ესე იგი მე გამომჩნარ მეკვამს, რომ ერთერთი მოღვაწეობა მისი იყო, წმინდა წმინდან აცილების ან წმინდა adგილების მოლოცვა და დადიოდა სხვადასხვა კალაკეფში სადაც წმინდანები, ნუ ამ სენდენიშ თავის თავად, მაგრამ გარდა ამისა, იქ ალბათ თქალაკ ტურში ხშირად ჩადიოდა სადაც მარტინ ტურელის წმინდანაწილები იყო და მოკლედ ბევრ ბევრ სხვადასხვა წმინდანთან დადიოდა და აი ეხლა ამ კალაკეფში ეს არის კალაკი მოო არსისი სენდენი რეიმსი მოკლედ ესე იგი დაიწეს და დააშენდა წმინდა ჟენევევას ტაძრები, მონასტრები, სოფლები და დასახლებები ჟენევევას სახელობის, პირდაპირ მის სახელის მატარებელი. მოკლედ, მის სამშობლოში, ანუ ნანტერი, ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, პარიზის გარემობანია, მაგრამ იქ სადაც ცხოვრობდა იმის სახლი, გადაკეთდა აშენდა ეკლესია და ის ჭა დიდი ტაძარი აშენდა იქა და ის ჭა, რომელთანაც ჟენევევან პირველი სასწავლე მოახთინა, მოკლედ ის ჭა განსაკუთრებული თაყვანისცემის ადგილი გახდა ისყალი, იქიდან რომელთა ძედამისი განიკუნა. მოკლედ რაღაც საოცარი, ესე იგი ძალიან სტრაფათ ამას და ამას დაერქვა ჟენევევამ ცირე ამ ტაძარს, იმიტომ რომ ჟენევევა დიდეს პეტრე პავლეს ტაძარს გადაკეთა ის ყო ჟენევევა დიდი ტაძარი ჟენევევას ცირე ტაძარი ეს იყო ნანტელში და მოკლედ ა ამის შემდეგ უკვე ასე განვითარდა მოვლენები, რომ აი 885 წელი არადესაც ნორმალები შემოესეენ და პარიზს და მოკლედ ჟენევევას სმენ და ნაწილები გადაიტანეს აი ამ ესეი ამ კონსულის მოკლედ ამ გალოვნის შიგნით gadaitanes galavnis shignits da gamagrebulia khalakhe moklet da sadats rogori is are ra kve espinanatsilebi gadaasvenes nu gadaitanes ito ro ar ar isegi trema ar aokhonda და სადაც ეს უფრო მეტი დაწოლაა გალავანზე რომ არ შემოანგრევონ, იქ მიაქვთ ეს მინა ნაწილები და ისე იგი იქ მოკლედ იცავს ამ ხალახს ფაქტურად და მიარბენიებიენ ყველაზე მეტად სადაც უჭერთ და ჟენევევაც იცავს რა თქმა უნდა თავის თავის მშობლიურ ხალახს აი ამ კონსულსიტეზე როგორც მოგახსენეთ და ბოლოს ესე იგი ესეთი え、ну Шิกнит даトвес ам галавни шิกнит, базиликаში და და ამასობაში ესეთი რამ დამკვიდრდა ტრადიცია, რომ აა როგორც კი რაიმე უკვე ისტორიულ ტრადიციალსა გეუნებით რო როგორც კი რაიმე განსაცდელი აქვს 파रिस და ან შიმშილობა, ან ეპიდემია, ან ისე მწარე შემოესევა, უკვე ფაქტი რომ მთელი ის ცითელ ხაზად გასწევს 파रिस სემიტოარი 파रिस ფარველი, ეს არამორტო ისე მიმართავ ნამდვილურად ეხმარება ეს თავის, როგორც თავისაკუთარ შვილებს, ეს ულის მოკლეთ ესე როგოთ ამ 파रिस ელებს და და მოკლედ აჭყობენ ამ წვიდან, აწილებს გამოაბზანებენ, როგორც კი რაიმე განსასწელია და ამ ჯوارსნულ სულს აჭყობენ, ამ ჯვარხატებით მოკლედ ესე რომ ვთქვა, ჯوارსნული ეცოტა სვანური სიტყვაა მაგრამ კი ქვია, მაგრამ ნუ ჯوارხატებით ფაქტიურად მსვლელობა ეწყობა, მოცვითი მსვლელობა ჯوارხატებით ქალაქის გარშემო ამ ტაძრამდე. ნუ მოკლედ ესე და მოკლედ ისტორიკოსებმა დათვალეს 75 ასეთი მსვლელობა იყო საფრანგეთის საფრანგეთის ისტორიაში. моглец эсе. ასევე, роდესაც Паризис таואר епископоси, ахали таואר епископоси мидис, моглец унда дайқаос თავისი ადგილი პირველი, რასაც აკეთებს, мидис წმინდა ჟენევიევასთან, მის აკლდამასთან და იღებს ოცვა ქურთხევოს. და ამის შემდეგ იწლובה Паризиის таואר епископоси კანონიერ таואר епископоსად. моглец აი ეს ასეთი დი ਦੀਦੀ როਲੀ შეასრულა ენ ჟენევა وان 파რიზისისგან თარებოს ისტორიაში 파რიზის ხორובהში ასევე საგანმანათლებლო მოღვაწეობაში 파რიზი პინდა ჟენევევა სახלתან არის დაკავშირებული 파რიზის უნივერსიტეტი ნავარსკი სკოლეჯი სორბონის სკოლეჯი და მოკლედ ესე იგი ა ნუ აი ყოლა ფაქტუროდ ყოლა მოვლენაში როწეობს, ოღონდ აი ეს უნდა მოგახსენოთ, ახლა ძალიან სევდიანი ამბავია. მინდა გითხრათ, რომ ესე იგი, ისეთი რაღაცა მოხდა, რის გამოც შეიძლება შეგძულდეს აეს ყოლა და მთელი ეს ხალხი ეს მთელი ერი ფრანგების რა გააკეთეს. ეს ეს იყო საფრანგეთის რევოლუცია. ხო და ვერ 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 განვიკითხავთ ამ ფრანგებს რატო, თორემ ჩვენ ზუსტად იგივე გვაკაკეთები. эсიგი ამ საფრანგეთის რევოლუციის დროს ხო აი განადგურეს თელეცი წმინდაები და წარმოიдвиნეთ ესიგი ჟენევეა რომელიც აი როგორც მოგიყევით აი დედა არის ამ ქალაქის მოკლედ თაწესთლიანად მისი წმინდა ნაწილი და რაღაც მოკლედ ისტორიულად სხვადასხვა დროს გასცემდნენ ხოლმე წმინდა ნაწილებს და სხვადასხვა ადგილას სხვადასხვა ქალაქებში თუ მონასტრებში ეს რა ნაცი ძილე ნაცილები ამჟენებია ის იყო და მოგვიანებით უკვე 19 საუკუნეში მოკლედ ამ პარიზის რევოლუციის, საფრანგეთის რევოლუციის როს ყველფერი გაანადგურეს. ხო და ზუსტად ასე მოხდა ჩვენთანაც. ხო და როგორც ფრანგები რა ვიცი რა ფსორ და ამბრალებენ ისინი ჩვენს ქართოლებმა, ჩვენი ხალხი თაი მოვსペც და გავანადგურეთ ეკლესიები وانგრეეთ ეს ძველი ნაცილებები ნუ რაც э, что гешены, я так думаю, что про дидреби и укры на национальности европейлебе, э, ganske культурбит мере ам чарос нломеби, შემდეგ да, эс колაფэри моклетс, рагац эсе. ну, рац гадарча да, ჩვენ, рац конда истиц. моклет эсе ჩვენი хელიт. моуспет колაფэри. рагац, а ручи, ра ари, ра ай рахсна, история ай, როгури история гоак. ра ра мохта, ра, вице, рам рам гадаря эс ხალખી. და ამ გააგიჟა. სხვათა შორის დღესაც არსებობს ეს გამოძახილი, რაღაცა სიძულვილი. აი რატო აი რატომ და აი რა როგორი შეიძლება აი შენევევას მიმართ ფრანკს, Париზელს. რატომ nucleon ეს агресия? აი კარგი შემეტი რა უკეთებია? თელი ისტორიის მანძილსა, ხო? თელი ისტორიის, რამდე ჯერ გადაარჩინა ეს პარის. და ესე იგი, მიზეზწინა ერები დაწვის, აი რატომ? გაუგებარი. მოკლედ ეხლა დავანებოთ ამ საქმეს თავი. აა მუძღარმა 1895 წელი იყო თურჩები, 1803 წელს. 1803 წელს აა აი ეს ძველი, აი ეს ერთ რა მოასვენეს ესე საძილები, აი ეს ძველი აკდამა გათხარა და აღმოაჩინა, უნდა გაჩვენოთ ეხლა სوادაში ორი ის აი ეს არის ა აღმოჩინა აღმოჩინა მისი ლუსკუმა აი ესეთი არის მიცის ქვეშ და თუsad მე იყო rame zmindan nazilis შეაგროवस ყოველფერი და შიგნით ჩავაბზონეს ეს არის დღეს აემ ტაძარში არის ეს არის წმინდა სტეფანეს ტაძარი აქ დაასვენე შემდეგ აი ეს არის წმინდა სტეფანეს ტაძარი წმინდა ჟენევიევას გორაკზე აი ხარ ერთი აძორში არის ეს დააბზონებული არაფერი არ გაგოჩნია სხვა ხატი გამოსახულება კი არის სხვათა შორის გვიანდელი ძალიან და იმდენად იმდენად აბსოლუტურად ახალი ინფორმაციულია იბრო ამიტომ არ გაჩვენებთ აზრი არა აქ იმიტომ რომ აი ხა ხა მე რო მე ნახე وينცხათოა იცით თქვა მე ხო ხატო არა ხატო არის და შეხედა დაახატია ჟენევეო და რასაც დაგიხატავს აი დაახობით ესე და აი ეს არის намцецები რაღაცა იმ თუ ჩანს. ამ ცეცი მის მიკროსკოპული ნამცეცები გვაქვს ამ ჟენევევას იმ პარიზის პარვალის მენდანეს. და მოკლედ ასეთი იყო ჟენევევას ცხოვრება მე კი ეხა ისე დრო დი დი დრო მოკლედ ძალიან სტრაფათ უნდა მოგიყვეთ, მაგრამ მაგრამ ესეთი ესეთი საინტერესო ამბებია კიდე მოსაყოლი ხა სას Strafot გადავალ წმინდა იрმინაზე მინდა ირმინა ტრირელი ეს მერვე საუკუნის დასაწყისში აღესრულა ტრირის ანუ ერანск ერანელსაცეც ეწოდებოდა მისი ხა მოგიყვებით რა არის თითქმის ესე იგი შეიძლება ითქვას არაფერი ნუ ძალიან ცოტა ვიცი ერთადერთი რაც ვიცი ტირვინას შესახებ ეს ძიგვაროვანი ხალბატონაა ყო ძალიან ესე იგი ნუ ტრირი ანუ ტრიერი ტრირი ესექოა დღეს ამ ხალხს ლუქსემბურგ მოკლედ გერმანის და გერმანიის საზღვარზე ორი მონასტერი არის, ორი მონასტრის სახელი არის მასთან დაკავშირებული და თეოფრიდი არის ამისი ცხოვრების აღწერელი, რომელიც შემდეგ მოგვიანებით უკვე 11 საუკუნეში ეგტერნახი, ეგტერნახის მონასტერი არის, რომელიც ჟენევევას ახთან არის დაკავშირებული, ჟენევევას შემოწਿਰულობის, ჟენევევა თავისი უკაცრავად, ჟენევევა აა ძალიან დიდი სტაბილება მოახტინა. მაგრამ იर्मინაც, როგორც გითხრა, ძალიან სტაბილე წმინდაია. ამ წმინდა იर्मინამ შეწირა დიდის იყო სამეფო ჯახიდან იყო ესეც და მემკვიდრეობის თავისი კუთვნილი ნაწილი შეწირა იგი მეგობრობდა ეპისკოპოსთან. აა ესეც ეს ეპისკოპოსი წმინდანათარი შერაცხილი, იმის სხვაჭორს, იმის ხატი გქონ შემურჩენილი უпрочем მნიშვნელოვანი. და ესე იგი ეხა მოנახავ იმ დროს მინდოდა თანამდებულად მომეყოლა ვილი ბრორდი ვილი ბრორდი ველიბროрდი ქვია ეპისკოპოსი. აი ამ ეპისკოპოსთან მეგობრობდა ძალიან წმინდა ის ციცოცხლეში ეკნებოდა რო ეს წმინდანი იყო და ამ ველიბროрდის შეწირა ეს მიწები, სადაც ეს როგორც მოგახსენეთ, აი ეს ектернахის მონასტერი აღშენდა და აი აქედან ვიცით ესე იგი ამ შეწირლობის გელები ისეთნაირად დაწერილი რომ აიკიდან გგვბლოთ აი ამ იर्मინას ცხოვრების ცხოვრების რაღაცა დეტალებს. წარმოშობით, წარმოშობით, ესე იგი, იმ денად араფერ, იმ денად ესეთი საჩოთი რო არის ესე იგი, ასე რომ ვთქვა, ამისი სიზუსტე არ არის ცხოვრებაში რო, ისიც კი არ ვიცი თირმინა იყო თუ არა გათხო, იმიტომ რომ ორი ვერსია არსებობს, ერთი არის, ერთი ვერსიის მიხედვით ტეოდარდების დინასტიიდან იყო, ანუ ეს იყო мастры хеლი და როტესშორის წმინდანი, მისი мама წმინდანად არის შერაცხილი, მე შვილები და შილტაშილის წმინდანი ყოფს, მაგრამ რაღაცა ოჯახია ესეთი განსაკუთრებული, ნიდერლანდიების, ნიდერლანდის ეპისკოპოსი იყო მისი мама. შემდეგ მისი მეუღლე იყო გოგობერტი იყო სახელად და იყო აი ფაქტუროთ ესეთი წოდება არსებობდა, ესე იგი თანამდებობა სენეშალი იყო, რაც ძალიან დიდ თანამდებობას ნიშნავს, ნუ აი რა ვიცი პრემიერ-მინისტრ დაახლოებით რომ წარმოედგინოთ. და ხალიშვილი ადულა, გერალდი გერლინდა, რეგენტროდა, პალეკტროდა, კონის და ეს იყო პიპინ მეორის э СГСВС Франкеビス Мефеიო, Мефецარიო, майор дрому, ანუ ფაქტობრივ მართველი, რომელიც მეરે გახდა მეფე და კაროლინგების დინასტიას დაუდო საფუძველი. და ასევე მიში შილტაშული, გრიგოლ ამ უტრეხტის იгуმენი იყო, ასევე წმინდანი. და ნუ ამ მურსის მიხედვით აი რმინას ოჯახური ბედნიერება დასრულდა, როცა მეუღლე გარდაიცვალა. ძალიან უყვარდა ეს მეუღლე და ამის შემდეგ მან თლიანად აბსოლუტურად ბოლომდე დაიწყო საეკლესიო მოღვაწეობა, წავიდა მონასტერში ჰორრეა ესクია ანუ გერმონიზებული სახეალიი ერენი და ამიტომ იрმინა ერენელსაც უწოდებენ შერად და დღეს არის მისი სახელობის მონასტერია მერმენში ანუ ტრევირში ამ ტრიერში რომელიც არის დევონდელი ლუქსემბურგის ტერიტორიაზე და gaxთა ამ მონასტრის მეორე იгуმენია რიგით მეორე იгуმენია წმინდა მოდესტას შემდეგ და მოკლედ არსებობს მეორე ვერსიაც, რომლის თანახმადაც იგი არ იყო გათხოვილი, მისი აპირებდა გათხოვებას და საქმე რო გარდაიცვალა და აი ამის შემდეგ დაიწყო ესე ცხოვრება და ნუ მოკლედ ეს ზუსტად არის, ბოლომდე ზუსტად არ ვიცით. ну, мисих хворобів васцереле амобс, що є іпо, кетіл морцмунет, шромис моquare, ძალიან ухвий халбатоні, да, როგორც могахсенет, ес віліброрді іпо фрізебіс, ес ети халхі хвороб да ік морає іпо да аямати моцикуулати тлеба да моклет ес роа, ете ектернахіс თანამედროვე ლუქსემბურგის ტერიტორიაზე, ეხტერნახის, ესე იგი ეხტერნახის მონასტერი როაშენ და ამ მონასტერმა ძალიან დიდი მისიონერული როლი შეასრულა შემდეგ, საერთოდ ამ მთელი დასავლეთ ევropის და დასავლეთ და შილოთ ევropის ქრისტიანული, ну, ქრისტიანული გაძლიერების და გადაგების მოკლე საქმეში. შემდეგ ესეთი რამე მოხდა ამის ხოვრება შეესწრამი არის აღწერილი რომ ეს დღეს ძალიან გამოგვადგენა მოკლედ ეს ამბავი შავი ჭირის ეპიდემია გავრცელდა რაღაც აშენელი და ეს იрміна მიდის ეპისკოპოს ვილიბროർത്തას ტხოს რომ მან ილოცოს და એમის მონასტერში განსაკუთრებით შეაჩეროს ეს და მართლაც ეს ვილიბრურდი ჩამოდის მონასტერში, აღასრულებს წირვას, აკურთხებს ყალს და ავატყოფებს, ვინც დასნეულებული ამ ნაკურთხყალს აძლევს და ასხურებს асხურებს კედლებზე და სუყოლა სუყოლა განიკურნება და მე მჯერა სხვათა შორის აი დღესაც ალბათ შეიძლება ესეთი რამის გაკეთება და ვაკეთებთ რაც შეგვიძლია აი ამエპიდემიĄზე ნუ ეს არ არის ესეთი ესეთი საშინელი როგორც ეს შავი ჭირი იყო ნუ იქ ეს იყო დიაგნოზი შავი ჭირი და გამართა დამთავრებული არაფერი არ შველო და და აი ასე დროსაც კი წਿਰვა წყლის კურთხევა და აი ნაკურთხი წყლის ხურება და დალევა აი ისეო რაც ბევრჯერ მე უკვე რამდენიმე ასეთი შემთხვევა მოგიყევით, რომდესაც მოკლედ ქთებოსრული განკურნება და მოკლედ აა ის ისტორია რაც მოგიყევით, ასევე ამ ვილიბურდის ხორებაც ალკე არის კიდე აღწერილი და იქაც ზუსტად ესე არის ის ის ხორებს აღწერილი, ზუსტად ესე აღწერს. და მოკლედ რამდენიმეჯერ არის სიმინას ხსენება მე ხო თან მოკლედ მომკლებე იმიტომ ეგ ძალიან გამიგზოლდა ამ ჟენებوازის სიტყვა. მოყევით რამდი ჟერმე არ ხსენება და ერთთი ხსენება დღეს არის, დღევანდელ დღეს. ასევე 30 დეკემბერს არის ხსენება, 24 დეკემბერს გარდაიცვალა და 24 დეკემბერსაც არის ხსენება და ასევე დღევანდელ დღეს. და მე მინდა გადავიდე ხო გაჩვენოთ. მე მინდა ერმინას მინა ნაწილი აი გვაქვს. უდნე უწუდი ფრაგმენტი გვაქვს. და კიდევ მინდა გაჩვენოთ ну, როგორც могаhexane тайс гамосхаулебе, ех гачვენებთ, მაგრამ ну, эс эс არის, это один раз квак, он тес аручи, наверное, чайтлуба, эсро вот так гамосхаулебат, именно ро ну, кимис хискандакеба, რომელიც მის სახელობის მონასტერიში იнахება, რამდენად ინფორმაციულია, да им ჟენევევოზე ესეც არ ხონდა,なんか უფრო უფრო მარტივი гамосхаулеებები იყო კიდე. აი ეს არის აი ეს არის აი გაჩვენებთ ეს არის წმინდა იर्मინას დედათა მონასტერი ტრიფში დინარე მოზელის პიროს შემდეგ აი ეს არის წმინდა ვილიბროردი ეს 1000 წელს არის მინიატურა დახატული აი ანგელოზების კარემოცვაში და ეს არის აი ეს არის ექსტერნახის სააბატონ დინარე ზაუერის ველძე აი ესა انته ხცოტა დიდოთ გაჩვენებთ აბონ ცითონ ეს წაწარი მეოც საუკუნის არის ექსტერნახში წმინდა იर्मინას სახელობის წაწარი აი ეს არის ეს წმინდა იर्मინაზე მე დოდა მე თქვა და მე გადავდივარ შემდეგ წმინდანზე შემდეგი წმინდანი ეს არის წმინდა მოწამე დანიელი ам 다니ელის шесахепатс ну фактически э ну савараудут ზუსტად არის ცენა როდის ეწამა ну არსებობს მოკლაც ასეთი შესაძრება რო савараудут შეიძლება ეს დიოკლეტიანეს ან მარკუს აвреლიუსის ძрос იყო ან უფრო გვាន დიოკლეტიანეს ძрос იყო დიაკონი ლევიტას ესეთი ლათინური სიტყვა რა ნახまり ესე იგი არც აღწერილოバラა გოქ მოკლესტი რაღაცა მოხდა ეს მოხდა მოგვიონებით პადუაში ქალაქ პადუაში პადუაში კი არა მოკლეთ პადუას ახლოს გამოიცხადა ესე იგი გამოიცხადა თვითონ ეს დანიელი 1000 არა მოკეც რა თქმა უნდა ნახავთ და გეტყვით ხო 1076 წელს გამოიცხადა ვიღაც სნეულს ა ა თორ ბირმას რო წადი ტოსკანიდან პადოაშიო ჩადი და მიდი აიემადა მტაზარში მოკლედ უცოტო 900 ნომისულიყო და დადექი და ააყენა იმ ადგილზე სადაც იყო მისი წმინდან ნაწილები და ამას აეხილა თვალი და ეპისკოპოსმა იმდენი ისეთი სტაბისტილი მომოხდენა ეპისკოპოსს ე ამარო მოკლედ გათხარეს ის ადგილი ამ ოანგრესია टाकी ამ ოანგრესია टाकी და იპოვეს წმინდანის ხეული რომელსაც ეწერა როეს არის ლევიტას ლათინურათ ეწერა რაც ნიშნავს ეს იყო ებრელებიდან მოქცეულს ანუ ლევიტელი იყო და იყო სახური, ესე იგი ანუ ლევიტელი მაგას ნიშნავს თვითონ საერთოდ. ანუ ეს იყო დიაკონი დანიელი, რომელიც ლურსმებით იყო ხეზე მიჭედებული. ლურსმებით. ასეთნაირად აწამეს და მოკლეთ და სასახლეში მოხდა ინცუჩივე ნუ ეპისკოპოსზე ამან დიდი სტაბი სტილ Übermacht ina და გადაწყვიტა რომ პადუის ცენტრალურ საკათედრო ტაძარში გადაესვენებინა რამაც ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია ბერებს იქ მიუხედავად იმისა რომ ეპისკოპოსია ბერებმა წინააღმდეგობა გაუწეს მაგრამ ნუ ამან თავისი ძალაუფლება გამოიყენა და მოიყენა და შემდეგ ესე იგი გულ დაიწყეს გადასვენება და რომ გადაასვენეს რაღაცა შუა გზაზე დამძიმდა საშინლად ეს ღარი ნაბიშ ღარი დგანენ და ამასობაში ხრუბლები, ელვა, ჭექა-ქუხილი და მოკლედ ძალიან შეიძლება შეეშინდა ყველას და ამ შეეშინებულ მოეპისკოპოსსმა მოკლედ თქვა რომ აქ ამ ადგილზე აშენდება წმინდა დანიელის ტაძარი და შეასრულდა რა თქმა უნდა და მაშინ ამ შემდე კაფრი გაიფანტა ესენი დროებით გადაასვენეს და შემდეგ ააშენეს დანიელის ტაძარი უნდა გაჩვენოთ арсебус დღესაც ეს არის фасаდი აემ ტაძრის აი ესეთია ეს არის ქალაქ პადუაში შემდეგ ეს წარწერა არის საინტერესო ეს ყავედი દે უბრალოდ ამinda გაჩვენოთ იქ ტაძრის ტაძარზე არის ეს ტაძერა სადაც ესე იგი არის რომ ეს არის აწერია რომ ეს არის წმინდა დანიელის ტაძარი აემ ქალაქ პადუაში დანიელ დიაკონი სტაძარი შემდეგ ეს არის სტაძარის უკან ამ ხარე აფсида არის გარედან ესეთია უკან ამ ხრიდან ესტაძარი ახლა გაჩვენებთ ამ ტაძრის ინტერიერს როდ მეტი არაფერი არ არის საჩვენებელი, იმიტომ რომ ეხა გაჩვენეთ. აი ნახეთ, კედლებზე مخاطულობას თუ ატყობთ, ეხა ამ مخاطულობასაც გაჩვენებთ. კვიანდელია საკმაოდ, მაგრამ, ნუ მიუხედაო თავის ამინც გადავწყვიტე მეჩვენებინა სებასტიანო სანტე 1888, 1866 წელი მხატვარი. აი ეს არის წმინდა დანიელის წამება. und რა თქმა უნდა რეალობასთან ამას პირდაპირ კავშირი არა აქვს ეს არის. მხატვარმა ასე წარმოيدგინა, მაგრამ მაინც მაინც გაჩვენეთ. торой ребята майнц ро гачვენოთ. А ეს არის გახსნა შემდეგ საფლავის, ვისი? აი ეს ამოანგრეს და ერთაკი და ამ აბძანეს და აი შემდეგ ეს არის ეს არის აი გзашиლო ჭეკაკუხილი და ნუ მოკლეთ რო შეფერყოლდა, ნუ ვეღარ ვეღარ ძrawValue გააკეთეს და აი აქ დადო ეპისკოპოსი. პიროვა, ნუ ეს ნახატებია. მაგრამ რაც ახლა უნდა გაჩვენოთ, აი ეს არის, რა ვიცი. საोच्चება უნდა გაჩვენოთ ახლა. აი რა გაგოჩნია ჩვენ? რა გადმოგვწეს იტალიაში. აი ნახეთ, საोच्च არის ის წმინდა გვაქ. აი ეს არის ის ხის დაფის ნაწილი, რომელშიც იყო მილუსმული და მისი წმინდა ნაწილი გვაქ, აიქ არის შიგნით აროც ახლა როგორი ჩანს ეს წმინდა ნაწილი. აი. აი შიგნით არის წმინდა ნაწილი. და გავკადნიერდი და აი მივალ ursme მოკლედ ამ ის დაფას ეს წმინდა ნაწილი აიქ არის წარწერა ესეც ერთ-ერთი დამოძველი არის საკმაოდ ეს წარწერა ლათინურად არის და ამოდასტურებელი რომ ეს ნამდვილად ასეა მოკლედ აი ესეთი დიდი სიצმინდე გაგვაჩნია ეს არის ის დაფა და მისიცხეული წმინდა ნაწილი ამცეცები ну болос болос انا сабу სюрპრიზი მა კიდევ კონკრეტულ შემონახული. წმინდა ლუციდას შესახებ მინდა გითხრათ, მისი წმინდა ნაწილი გოგოჩი, ნუ ალბათ არაფერი არ უცეთ მის შესახებ, საერთოდ, აი ნამცეცი, პატარა ნამცეცი. წმინდა ლუციდასი, რომელიც მოხსენებულია სხვა წმინდანებთან ერთად, სხვა მოწამეებთან ერთად, აფრიკაში აწამეს, ხოლო სახელები შემოჭა, აკუტა, კანდიდუსი, კონსტანტინუსი, ევგენია, ფირმუსი Hilarenusi, Luciida, Martiali, e, Poenika, Possesori, Rogatani, Rogatianusi და Statutianus. აი ეს სახელები არის ხოლმე და აი ეს პოენიკა არის ძალიან სახელია თუ გეოგრაფიული ადგილია, მოკリット სადაც ეს ყველაფერი მოხდა. აი ეს არის ძირითადად რაც უნდა ესე იგი მომეყოლა. დეგონდელ გვიმ đànაfton დაკავშირებით და კიდევ ესე იგი შემოგინახეთ აი ნამდვილი სюрპრიზი. დღესhari დაბადების დღე. გვიმ đànა 6 თვე, 6 თვე თაყაიშვილის მე მოსა საქართველოს მართმადებელმა ეკლესიამ შეაღაც წმინდანა და უწოდა ღვთისკაცი ექვსი მეხთისკაცი რა თქმა უნდა ხა მისი წმინდანა წელი ჩვენ არ გაგვაჩნია ჩვენ გვყავს სამაგიერო კონტაქტური რელიკვია აი უნდა გაჩვენოთ აი ეს არის მისი ნაკონი ნახეთ როგორ ლამაზი როგორ მოხდენელი რა ვიცი რა ქვია ვაზა თუ სურა მის ეს არის მისი ნაკონი ნიუტი აი ესე რაღაცნაირად მოხვდა ეს ჩვენთან. აი მისი ოჯახიდან. ეს არის კონტაქტური რელიკვია, რომელიც ეჭירה ხელში. წმინდა ექვთიმე, ნუ მე მაინც უწევწეს, სურათებსაც გაჩვენებთ ხა. კი. ეს არის სრული სათა ხა ყველაფერს გეტყვით. აი ეს არის ახლდაძუბაში, ყრმობაში, როგორი იყო, წმინდა ექვთიმე. აი ეს არის ესე იგი, მისი სიურათი 1914 წელს გადაღებული. სანამ სანამ ეს ამბები მოხდა სანამ ემიგრაციაში წავიდა და ეს არის შემდეგ მისი მეუღლესთან ერთად ნინო პოლტარაცკაა. ნუ, არ არის კარგი ხარისხის ფोटो, მაგრამ და ეს არის მისი მეუღლის ფोटो. აადიდებელი, გავადიდე და ესე მინდა რომ გაჩვენოთ. რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა თქვენს ცხოვრებაში და ეს არის უკვე ციცოცხლის ბოლოს უკვე რომ დაბრუნდა საქართველოში. იმ პერიოდის პოტო არის და და ეს არის ხატი. ახალი შექმნელი ხატია თქვენი მასე. და რა მინდა გითხრათ? მე თვიქი მე რა თქმა უნდა შემიძლია რო ექთვი მე შასახებ მოგიყვეთ მაგრამ რა თქმა უნდა ის რაც გამიგია და ის რაც ამიKITყავს მიშასახებ და ის რაც გამიგია მაგრამ მ განაცხადეთ რომ არ მოგიყვეთ არაფერი, დიქ ჯერტი ძალიან ბევრი არის დაწერილი, აუცილებლად უნდა ᱤცოდეთ და წაიკითხეთ, მაგრამ მე მინდა შემოგთავაზოთ რაღაცა, ესეც რაღაც ისიც როგორი გითხათ, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა და აი პირდაპირ გღელავ, ხა რომ აი გეუნებით, ეს არის ეს არის რაღაც არჩეულ როი ფილმი, არც ბევრი ფილმიცა, ბევრი კაკაც და უკვე ერთიმეზე გადაتصემები რაღაც, მაგრამ რასაც ახლა გეუბნებით, ეს არის სრულებით გასაკუთრებელი, აბსოლუტურად გამორჩეული ფილმი ბატონი გიორგი შენგელაიი ასე რომელიც არ არის დიდი ხანი რად გადაეწვა ეს არის ერთერთი საუკეთესო მეუწყვეტი ქართული კინორეჟისორი და мюче до тимсаро ახლა მისახალთან ბევრი ძალიან საინტერესო ფილმია დაკავშირებული მარტო ალავერდობა რა ღირს ან მარტო ფيروس მანერა რა ღირს მაგრამ მე ვფიქრობ პირადად ჩემი აზრია ესეთი რომ ის რაც მან ცხოვრების ბოლოს მოასწროდა გააკეთა ესე იგი გوني ჩემი აზრით აღემატება ესე იგი მის ყველა ფილმს და აი ესეთი პროექტი და ვერ მიიყона რა თქმა უნდა ბოლომდე მაგრამ პროექტი ყო არაჩეულობრივ მას უნდა და გაეკეთებინა ფილმები იმ ადამიანებზე რომლებსაც ქართველი ხალხი სახელებით მოიხსენებს და ეს არის შოთა ილია აკაკი ვაჟა აი ესეთი ადამიანები აი ვერიკო თამა ჭორუセクტი აი ილიაზე ექვსთიმეზე ვაჟაზე მან მოასწრო და ნიკალაზე მოასრო კიდე ფილმების გაკეთება და მინდა გითხრათ რომ მე თავს უფლებას ვაძლევ რომ გამოვაქვეყნო ეს ფილმი იმიტომ რომ მან პირატად გადმომცა და მაჩუკა ეს თავისი ნამუშევარი მე მქონდა ფედნერება მასთან აემბო პერიოდში შეხოდრე ის და ადრე გამოქვეყნებული მაქვს მე კიდევ ერთხელ მოვიფიქრე როგორც მოგაწოდოთ ეს ფილმი ილიაზე Ильяо비스 როშ ჩვენ ვისაუბრეთ და იქ მითითებული მოგნში და ეხლა მოკლედ აღწერილობაში იქნება მითითებული მისამართი. რა მისამართზე თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ YouTube-ზე და ნახოთ ეს ფილმი. ექთიმე. ნახეთ აუცილებლად. ჩემი აზრით ეს არის, მიუხედავად იმისა, ეს არის აი თითქოს ერთი ადამიანის მე რთობა და რა პირდაპირი კავშირი ქონდა, იმიტომ რომ თქვენი ცિત მისი დედა Натаოჩનાдзе, რომელიც გადაარჩინა ექთიმე. а митом შეიძლება еткос нас პირდაპირ კავშირი აქვს ექვს თემესთან. და მოკლედ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი საერთო თეთრ ფილმი ალბათ რაც მინახავს და და ექვს თემეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ამუმწურავი ძალიან სერიოზული ნამუშევარია. მინდა გაგახსენოთ მოკლედ ხელადელი წმინდანები, ჟენევევაზე ვისაუბრეთ, ჟენევევო, პარიზის, პარიზელი ჟენევევა, ჟენევევო, პარიზის ფარველი წმინდანი. წმინდა იрმინაზე ვისაუბრეთ, წმინდა დანიელ დიაკონზე, რომელიც დაფაზე იყო, მილურსმული და ამ დაფის ნაწილი გვაქვს. წმინდა ლუჩიდაზე, რომელიც შესაძაც ხუთ სახელებითიც და ბოლოს აი წმინდა აქტიბაკ, ფთისკაცე, მერთმა დაგლოცოთ. ჩვენთან არს ღმერთ